საკონსტიტუციო ცვლილებების კომისიის თავმჯდომარე ავთან დილ დემეტრაშვილი პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე შეხვდა და ისაუბრეს პარლამენტში თუ როგორ მოხდება საკონსტიტუციო პროექტის განხილვა და პარლამენტის მიერ შექმნილი კომისიის საჯარო დებატების ორგანიზება. ავთან დილ დემეტრაშვილის განცხადებით ბაქრაძემ ახალი რედაქციის ძირითადი პრინციპები დადებითად შეაფასა და აღნიშნა, რომ კონსტიტუციის ნაწილი 2011 წლიდან ამოქმედდება, ნაწილი კი 2013 წლის 1 დეკემბრიდან საპრეზიდენტო არჩევნების დასრულებამდე. დღესვე გაირკვა, რომ ავთან დილ დემეტრაშვილი იმ კომისიის წევრთა შორის გახლავთ, რომელსაც დავით ბაქრაძე უხელმძღვანელებს. საკონსტიტუციო ცვლილებების კომისიის თავმჯდომარე კი მისი მოადგილე გახდება. დავით ბაქრაძემ განცხადებით პლენარული სხდომის თანხმობის შემთხვევაში ის საჯარო განხილვის კომისიის ხელმძღვანელობას ჩაიბარებს და ყველა პოლიტიკურ პარტიას სურვილის შემთხვევაში კომისიის შემადგენლობაში ჩართვისა და საჯარო განხილვაში აქტიური მონაწილეობის საშუალება მიეცემა. ეს ერთი თვე არის მინიმალური ვადა კონსტიტუციის მიხედვით პარლამენტმა კენჭისხრები, ანუ განხილვა უნდა დაიწყოს ერთი თვის შემდეგ. არ არის დაფიქსირებული, რომ 31 ან 39 დღეს. ერთი თვის შემდეგ და რამდენადაც მე ვიცი, ეს 22-ში გამოქვეყნებული პროექტი, ნუ თუ ერთ თვეს ავიღებთ, ეს 22 აგვისტო გამოდის, ხო? მე რამდენადაც ვიცი, პარლამენტი განხილვას დაიწყებს სექტემბრის დასაწყისში. შეიქმნება საერთო საჯარო განხილვის კომისია და საჭიროდ ჩავთვალეთ, რომ გამომდინარე საკითხის განსაკუთრებული მნიშვნელობიდან კომისიის დონე აგვეწია მაქსიმალურად და პლენარული სხდომის თანხმობის შემთხვევაში კომისიას უხელმძღვანელებ მე, ეს კეთდება ისევე მეორებ გამონაკლისის სახით იმ მნიშვნელობიდან გამომდინარე, რომელიც გააჩნია წარმოდგენილ კანონპროექტს. რაც შეეხება განხილვას, ბუნებრივია გვექნება შეხვედრები განხილვის პროცესში. განხილვის პროცესი იქნება ღია, განხილვის პროცესი იქნება გამჭვირვალე, მონაწილეობას მიიღებენ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებიც, ექსპერტებიც და სურვილის შემთხვევაში მზადვართ, რომ განხილვა ჩატარდეს პოლიტიკოსების მონაწილეობითაც. საქართველოში გაეროს განვითარების პროგრამის ხელმძღვანელი ჯეიბი მაკგოლდრიკი პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე შეხვდა მათ. ახალი პროექტის ძლიერი პარლამენტი კონსოლიდირებულ დემოკრატიაში პრეზენტაცია გამართეს. პროექტი მიზნად საქართველოს პარლამენტის მხარდაჭერასა და საკანონმდებლო ორგანოს უფლებამოსილების გაძლიერებას ოთხ სფეროში: წარმომადგენლობა, კანონშემოქმედება, აღმასრულებელ ხელისუფლებაზე ზედამხედველობა და ქვეყნის პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების განსაზღვრა შეისახავს. გაეროს განვითარების პროგრამა საქართველოს პარლამენტის ეფექტურ მონაწილეობას დემოკრატიული ადგილობრივი თვითმმართველობისთვის შესაბამისი კანონმდებლობის შემუშავებას უზრუნველყოფს. გაეროს განვითარების პროგრამა საქართველოს პარლამენტთან 2004 წლიდან თანამშრომლობს. გაეროს მხრიდან ტექნიკური და საექსპერტო დახმარება 2011 წლის ბოლომდე გასტანს. პროექტის ბიუჯეტი 270,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს, თუმცა ეს თანხა 900,000-ამდე მოიმატებს. ეს არის პროექტი, რომლის მიზანი არის საქართველოს პარლამენტის გაძლიერება, მისი ფუნქციების გაძლიერება. პროექტში საქართველოს პარლამენტის პარტნიორია გაეროს განვითარების პროექტი UNDP და ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენ თანამშრომლობთ. წლების მანძილზე უკვე საქართველოს პარლამენტს და UNDP-ს შორის იყო რამდენიმე ერთობლივი პროექტები, რომელიც მე ვფიქრობ იყო კარგი და სასარგებლო საქართველოს პარლამენტისთვის. ჩვენი თანამშრომლობა უკვე რამდენიმე წელია გრძელდება და ეს პროექტი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რათა უფრო მეტად გაძლიერდეს ორგანიზაციული სტრუქტურა და გაძლიერდეს პარლამენტი როგორც ინსტიტუტი. ჩვენ როგორც გაეროს განვითარების პროგრამა ვამაყობთ იმით, რომ მონაწილე ვართ ამ პროცესის და კვლავაც განვაგრძობთ ხარდაჭერას პარლამენტის და იმიც გამოვთქვამთ, რომ ეს იქნება კიდევ ერთი ნაბიჯი და დაეხმარება პარლამენტს, რომ ჩამოყალიბდეს უფრო ძლიერ, უფრო მნიშვნელოვან ინსტიტუტად. NDI საქართველოში საარჩევნო გარემოს გასაუმჯობესებლად მუშაობას გააგრძელებს. გადაწყვეტილება პარლამენტის თავმჯდომარისა და NDI-ს ხელმძღვანელს შორის შეხვედრაზე გადაწყდა. დავით ბაქრაძის არგუმენტი ქართული მხარის სურვილია მომდენო არჩევნები უკეთეს გარემოში ჩატარდეს. ის იმეც გამოთქვამს, რომ მთავრობის გადაწყვეტილებას პოლიტიკური ოპონენტებიც დაეთანხმებიან. ოპოზიციის პასუხსელის NDI-ს ხელმძღვანელიც ნავაროს ჯგუფი მუშაობას შემოდგომიდან შეუდგება. საქართველოს კი 2011 წელს დატოვებს. ჩვენი გეგმა არის გავაგრძელოთ რეფორმა საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მიმართულებით. დღეს ჰქონდა საუბარი ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტთან და ჩვენი ერთობლივი ინიციატივა არის, რომ გააგრძელდეს ჯგუფის მუშაობა. გააგრძელდეს ჯგუფის მუშაობა იმავე ფორმატში, როგორც ეს ხდებოდა აქამდე. ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტი თანახმაა, რომ გააგრძელოს ჯგუფის მასპინძლობა და გააგრძელოს შუამავლის და მასპინძლის ფუნქციის შესრულება სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ურთიერთობაში და მე ხელისუფლების სახელით და უმრავლესობის სახელით შემიძლია განვაცხადო,
ვიცადო, რომ ჩვენ მზად ვართ და გსურს გავაგრძელოთ საარჩევნო რეფორმა, მზად ვართ და გსურს გავაგრძელოთ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება და შეცვლა, ისე რომ მომავალი არჩევნები ჩატარდეს კიდევ უფრო უკეთესად, ვიდრე ეს იყო 2010 წლის ადგილობრივი არჩევნები. მე ასევე ხაზს გაუსვავ იმას, რომ მომავალი არჩევნები საქართველოში ჩატარდება 2012 წელს, ისე როგორც ამას ითვალისწინებს საქართველოს კონსტიტუცია. ამიტომ ეს ის შემთხვევაა, როდესაც სრულიად საკმარისი დრო გვაქვს ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომ წყნარად, შვიდად, დინჯად, ზედმეტი აჩქარების გარეშე დავსხდეთ ერთად, ვიმუშაოთ ერთად და ერთად უზრუნველყოთ ისე, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები საქართველოში ჩატარდეს კიდევ უფრო უკეთეს გარემოში. As we indicated, გასულწელს პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება საარჩევნო კოდექსებზე მომუშავე ჯგუფების საქმიანობის გაგრძელებასთან დაკავშირებით. NDI მზადა განახლოს ამ კუთხით მუშაობა, გადაწყვეტს ჩვენს მზადყოფნას, მხარი დაუჭირთ ამ ინიციატივას და ველით ოპოზიციის გამოხმაურებას. საპარლამენტო ოპოზიცია პენიტენციარული სისტემის მონიტორინგის დროებით კომისიაში ცვლილებებს აპროტესტებს. სესიის პირველ ნაწილში დეპუტატების უკმაყოფილება კომისიიდან ხელისუფლების ერთადერთი ოპონენტის დიმიტრი ლორთქიფანიძის გარიცხვას მოყვა. საპარლამენტო ოპოზიცია ამბობს, რომ პროტესტის მიზეზი კონკრეტული პირების პოზიციები არ არის და მათ მხოლოდ სასჯელო ხსკვლების სისტემაზე კონტროლის ბერკეტის დაკარგვა არ სურთ. მით უფრო რომ საჯარო კონტროლის მექანიზმების კლება დემოკრატიის განვითარებისაც ნეგატიური ფაქტია. ოპონენტების კრიტიკას ხელისუფლება პასუხობს. უმრავლესობა ცვლილებას პროცედურული ნორმებით ხსნის. მათი განმარტებით კომისიის წევრები როტაციული პრინციპით შეიცვალნენ და რადგან ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში ლორთქიფანიძე საპარლამენტო ოპოზიციის ერთადერთი წარმომადგენელია, ის ვერავინ ჩაანაცვლა. პენიტენციური სისტემის მონიტორინგის მუდმივი მოქმედი ჯგუფი ფაქტიურად ოპოზიციის გარეშე დარჩა და ეს გადაწყვეტილება იქნა ერთპიროვნულად მიღებული კომიტეტის თავმჯდომარის მიერ. რა თქმა უნდა, ბატონი გია ხელმძღვანელობდა არსებული რეგლამენტით. მაშინ, როდესაც პრეზიდენტი სააკაშვილი კიდევ უფრო მეტად ამკაცრებს თავის ტონს კრიმინალურ სამყაროსთან თუ დანაშაულთან ბრძოლის მიმართ და ამბობს, რომ საქართველოში კიდევ უფრო მეტი ინტენსივობით გაგრძელდება ციხეების მშენებლობა და აივსება ეს ციხეები პატიმრებით, მიუხედავად იმისა, რომ პენიტენციალური სისტემის ხელმძღვანელად დაინიშნა ქალბატონი, რამაც გააჩნია გარკვეული იმედები იმისა, რომ ამ სისტემას უფრო მეტად ადამიანური და ჰუმანური სახე მიეცემოდა, სამწუხაროდ ჩვენ ბოლო თვეების განმავლობაში მივიღეთ სურათი, რომლის მიხედვითაც შეგვიძლია დაავასკვნოთ, რომ ეს სისტემა უფრო და უფრო მეტად ჩაკეტილი ხდება. ბატონ გია არსენიშვილი არ არის ადამიანი, რომელსაც დააბრალებ უზურპატორობას და არ არის სიმბოლო და მას ძალიან ბევრი ძალიან კარგად იცნობს ადამიანი, რომელიც შეუზღუდავს ვიღაცას უფლებას, მით უმეტეს პარლამენტის წევრს. მე ბატონი გია ამ საკითხზე მესაუბრა, მას აქვს თავისი მოსაზრება, ის ფიქრობს, რომ კომისიაში უნდა მოხდეს გარკვეული როტაცია, არ უნდა იყოს ერთ და იგივე ადამიანები. მე პირადი თხოვნის საფუძველზე ვთხოვე ბატონ კომიტეტის თავმჯდომარეს, ბატონ გიას, ვინაიდან ზაფხული მოდიოდა, ცოტა ხანი ყოფილიყო როტაციული ჩემი მუშაობა და ჩემი მეწყვილე ამ შემთხვევაში გავხდათ ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე. მე არ მგონია, რომ აქ სპეციალური გათვლები რაიმე ყოფილიყო, უბრალოდ ძალიან გული მწყდება, როდესაც პოლიტიზირებული ხდება ეს საკითხი, ვინაიდან სწორედ ბატონი გიას და სწორედ ბატონი დავით ბაქრაძის ხელმოწერით შევდიოდით ყოველთვის დაუყოვნებლივ პენიტენციალურ სისტემაში.